დღეს მოვისმინე რამდენიმე და საპატრიარქოს ერთ-ერთი პირველი როლი ჰქონდა, მე ასე მგონია, სულიერების თვალსაზრისით ძალიან თავს გამოვიდებთ ხოლმე. და აი ამ ხალხის როგორ არა უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა მათ სწორ პოზიციას. და სწორი პოზიცია რა არის? არა კაცკლა. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, როგორ კვდება კაცი. ჩვენ აშკარად ვხედავთ, რომ ის არ არის სიმულაცია. ხა ხალხო, მართლა სირცხვილი ამაზე ლაპარაკი, ხო? რომელ სიმულაციაზეა ლაპარაკი? განადგურებულია კაცი. ნუ მოკლავ. მაგრამ გაასამართლე და კი ბატონო. კი ბატონო, თვითონ გაგვცეს პასუხი, ხო? მაგრამ ამაზე უკვე ლაპარაკი აღარ არის. მე ფაქტია, რომ ერთი მიზანი აქვს ესეთი, რომ ის მან არ უნდა თქვას სიმართლე. იქნება რას ამბობს. იქნება რა ბომბების კდება მართლა, როდესაც დაუშვა სააკაშვილს აალაპარაკებდნენ, თუ მისცემდნენ ამის საშუალებას. არაძლევენ ამის საშუალებას და ამიტომ კლავენ. ეხა ამასობაში ჩემთვის არის ყველაზე დამთრგუნველი კიდევ ის, რომ ამასობაში ჩვენ გვიყურებს მსოფლიო. თქვენ ახსენეთ. ევროკავშირში გვინდა შესვლა. ბოდიში ხდით, რამდენჯერმე ხსნით, ახსენეთ, რომ რატომ არ არის ეს გამაერთიანებელი მიზეზი გიგვირთ? აი, როგორ ფიქრობთ, რა არის ამ თემასთან დაკავშირებული ინდიფერენტულობის მიზეზი? მაინც საზოგადოების მხრიდან პირველ რიგში, სად არის ეს მიზეზები? ხო, იცით რა, ინდიფერენტულობაც არის, თუმცა ჩვენ მაინც საღად განჯის უნარი დავკარგეთ, იმიტომ რომ მოდით ახლა ვიღაცას გონია, რომ მე ხარ რაღაც ხარეზე ვგავარ და დავკარგე აბსოლუტურად იმის უნარი, რომ ვთქვა, რომ ის, რაც არ მომწონდა, დღესაც არ მომწონს. აი გეტყვით ახლა რაზემაც კონკრეტულად ლაპარაკი. მაგალითად, ის, რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ლაპარაკობს ამ უსამართლობაზე და აბსოლუტურად ვეთანხმები ყველაფერში, თუმცა იგივე თუნდა სააკაშვილის დროს ეს შეცდომები იყო. სად იყო ეს ხალხი მაშინ? აი სად იყო ეს ხალხი? რატო ლაპარაკდნენ ახლა და მაშინ რატო არ აპროტესტებდნენ იმას, რაც დღემდე ჩვენთვის კითხვა, ასე ვთქვათ, პასუხგაუცემელია, ხო? ასეთი რამ, აი მე ვერაფრით ვერ ხვდები, ოღონდ აი ამას უკვე რომელ ინდიფერენტულობას მივაწერ? არ ვიცი, რაღაც ანგარიშია, რაღაცა, არ ვიცი, ინდიფერენტულობა კი არა, უდუნურებაა ჩვენი ეს. და საბოლოო ჯამში ამას მივყავართ აი საშინელი უსკრულისკენ. ჩვენ ძალიან ცუდ დღეში ვართ, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ მე აი ნერვიულობ იმაზე, რომ ხვალ ჩვენ მომავალს ვერ ხედავ, ხო ხვდებით? აი ვერ ხედავ, თუ ჩვენ ახლა არ გავერთიანდით. ჩვენი ერთადერთი საშველი არა ის პარტია, ეს პარტია და ის პარტია. ერთი პარტია არსებობს ახლა ჩვენთვის, ეს არის პარტია, რომელსაც ქვია საქართველო. აქ თუ ჩვენ ახლა რაღაცნაირად არ მოვეგეთ გონს, რომ ახლა ჩვენი ერთიანობა ამთავარი და ერთიანობა პირველ რიგში ჩვენი დამოკიდებულება უნდა ამ ერთიანობით უნდა გამოვლინდეს იმაში, რომ ჩვენ თუნდაც სხვამ დაგვინახოს, რომ ანუ არ ვართ ჩვენ ბანანების ქვეყანა და არ კლავთ კაცს.